მოგესალმებით მეგობრებო. დღეს იტალიაში დასვენების დღე მაგდა მინდოდა ჩამეწერა, ვინც ჩემ პროდუქციას ხმარობს, აი ერთი გასვლის მზის დამცავობით როგორ უნდა გავსულიყავი გარეთ. სახე მაქვს საერთოდ არაფერი არ მისვია სახეზე, პირველად მიცერალურით ჩამოვიწმენდა, ეს მიცერალური ჩემი დამზადებულია. ჩამოვიწმენდა სახეს რომ სუფთა სახეზე დავიტანო, რასაც დავიდა. აქ ძალიან ბევრი დააკვირდით თქვენ თვითონვე. კოსმეტიკურ ძეს შევანჯღრევ, ნახეთ. და სახეს ჩამოვიწმენდა ბამბის დისკით. ეს არის ცხიმიანი, აი თუ ვინმეს ცხიმიანი სახე გაქვთ. მე კომბინირებული კანი მაქვს. ვისაც ცხიმიანი კანი გაქვს, აი ამ რძით ჩამოწმენდილზე ეგრევე შეგიძლიათ კვებავის გარეშე მზის დამცავით გახვიდეთ გარეთ. მზის დამცავები გვაქვს ძალიან ბევრნაირი და მე ამას გაჩვენებთ. აი უყურეთ, ნახეთ. რძით ჩამოვიწმინდე. ნელ-ნელა შრება და არ მინდა რომ ძე დავასველო. ამიტომ ნახეთ, ხელებს ვისველებ. აი ეს ძალიან კარგი ხრიკია, ერთგვარი რაც მე მადგება და მე გამომადგა და თქვენს გასწავლით. აი უყურეთ, ნახეთ. მზის დამცავობის სუყელ არის მზის დამცავები. აი მე წინა დასვენებაზე ესენი ძალიან ბევრმა ადამიანმა იყიდა და იცის უკვე რა პროდუქციაა. ნახეთ. მე ერთ მხარეს ერთ წავისმე, მეორე მხარეს მეორეს წავისმე, რომ თქვენ დაინახოთ. %10% აქვს SPF-ი. ამას მკებავი არ ჭირდება თუ გამომშრალი კანი არა გაქვთ. თვითონ დამატენიანებელია. ცა აქვს. აი უყურეთ. მე ახლა ხელებს ისევ დავისველებ და ისევ აი აქეთ მხარეს მისვია ეს მზის დამცავი. აქეთ მხარეს წავისვენ ამას. მინდოდა თქვენთვის დამენახვებინა. ეცადეთ რომ ყოველთვის აუცილებელია ნესტიანი ხელებით წაისვათ. ეს ჩემი ხრიკია, გიდა ხრიკად მიიღეთ, ინა ჩემი დიდი გამოცდილებაა. აი უყურეთ, დააკვირდით. აქეთ დაგანახვეთ, აი აქეთ მისვია ეს ფერი. არ ჩანს ესე კარგად. უყურეთ. ეკეთ ვარდისფერი. აი ხლა ესენი ჩემთვის ძალიან თეთრია. რომ აი მაგალითად ესე გავიდე. მე ამას მთლიანად გადავანაწილებ. რა თქმა უნდა, ისევ ხელებს დავისველებ. ეცადეთ რაც მეტ წყლის იმას ჩაიყვანთ. უფრო უკეთეს სახეს მიიღებთ. გავაკეთე ახლა მე. მოდი. არ მინდა სპონჟით ხელით ჩავიყვან იმასაც. უყურეთ, ნახეთ, ბიბი კრემია. ეს ვინც მომყვება ისწავლის. მე ვხმარობ აი ამ ბიბი კრემს.
თხელი მასალა, ოღონ არც ერთი არ მისვია სახეზე, რძით რომ ვიწმენ და რძის შემდეგ ვხმარობ ამას და ძალიან კარგად მიჩნდება. ხელზე გადავინაწილებ. აი ნახეთ, აბსოლუტურად არაფერია. უკირც ყոր გავდივა, რომ რა გისია შენეთყობა სხვას ხმარობ. არა გოგოებო, არ ხმარობ სხვას. მე ჩემი მეთოდი მაქვს, აი ეს მეთოდი გაგიზიარეთ დღეს და მინდა რომ თქვენს აბსოლუტურად ძალიან მალე ევა შეიწოვს. თუ დაინახეთ, რომ მასმა არ შეიწოვა. ისევ ხელები დაინამეთ და აი ესე უბრალო მასაჟისებურად გააკეთეთ. თქვენ დაინახეთ, როგორ ამაქვს კანი. ამის შემდეგ როგორც გინდა ისე მოუარეთ და გადით. ეხლა მე გაჩვენეთ რა არის სეზონური მასები. აი ეს მკებავი გვაქვს. ეს ვინც გამომშრალი კანი აქვს იმისთვის არის. ძალიან კარგი ამატენიანებელია. ჩემი საკუთარი ხელებით გამოწურული ვარდის ზეთით სურნელით არის. ეს კოსმეტიკური რძია ძალიან კარგი. იმის მზის დამცავები გაჩვენეთ, აი კიდე ერთი ფერი გვაქვს. ნახეთ, ცოტა მუქშია. ეს ვისაც თხელი მასი არ უყვარს, მე მაგალითად თხელი მასი ძალიან მიყვარს. ეს არის ლიფტინგური საპონი, რომელიც ყოველ დღე იხმარება. სეზონური საპონია, სექტემბრის ბოლომდე იხმარება ეს მარტიდან სექტემბრის ბოლომდე. სულ ეს იყო რაც უნდა მეთქვა, მინდა პატარ-პატარებით, მაგრამ ყველაფერი ყველანაირი ხრიკი გაგიზიაროთ და თქვენც იყვეთ საქმის ყურში. აბა გელოდებით, თუ ვინმეს გაქვთ ნაყიდი ჩემი მაზები, ძალიან ბევრი არიან, რომელიც იტალიაში ხმარობთ ჩემ მაზებს, იმათ გაითვალისწინეთ და ესე იხმარეთ. ისე რომ თქვენ რომ მოგწონთ ჩემი სახე, როცა გამოვდივარ, აი ესე ვხმარობ. აბა კარგად, გემშვიდობები.